გამარჯობა, პატუცემულო ტელემაყურებლებო, ვაგრძელებ ჩვენ გადაცემებს აგროპოლიტიკა, მე მისი წახვანი ვარ გოჩა ცოფურაშვილი. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ კვლავ ინფორმაციის გავრცელებაზე აგრარულ სფეროში, ინფორმაციის მნიშვნელობაზე. სტუმრად ყავს ამ მიმართულებით ერთ-ერთი გამორჩეული ადამიანი საქართველოში, აგროკავკასიის ხელმძღვანელი, რომელიც წლების განმავლობაში, ესე ვთქვათ, ელექტრონული პრინციპით ავრცელებს ძალიან საინტერესო ინფორმაციებს სოფლის მეურნეობაში და ამ წლების განმავლობაში, როგორც ჟურნალისტი კი არა, ჩამოყალიბდა როგორც ძალიან სერიოზული სპეციალისტი, იმიტომ რომ გარწმუნებით ძალიან დიდი და საინტერესო ინფორმაციის გადამუშავება ხდება. ნუ, ძირითადად უცხოური ინფორმაცია, სიახლეები, ინოვაციები, ასე ვთქვათ, მიდგომები სხვადასხვა ქვეყნების და რა თქმა უნდა ჩვენს ქვეყანაში არსებული ინფორმაცია, თუმცა ხშირ შემთხვევაში ძალიან რთულია ხოლმე რაღაცა საინტერესო ინფორმაციების, ზუსტი სტატისტიკური ინფორმაციების მოპოვება. ნუ, ეს კიდევ სხვა პრობლემა არის, იმიტომ რომ საკსტატი თავის პრინციპებით აგროვებს ინფორმაციას, ეს არ არის ინფორმაცია, ვთქვათ, ესეთი ადგილზე მუნიციპალურ მიკროზონული, ან ვთქვათ, სოფლების დონეზე შეკრებილი, როგორც ადრე ხდებოდა ხოლმე, გარკვეული, ასე ვთქვათ, ფორმულა მიდგომით ხდება ამ ინფორმაციის დადგენა და მე მაქვს მაგის გამოცდილება, რომ ხშირ შემთხვევაში ჩემი რეგიონული სამსახურების ინფორმაცია და საკსტატის ინფორმაცია მთლად ახლოს არ იყო ხოლმე. Ну, ეს სხვა თემაა, ბატონო ბახლას, მე მინდა ვისაუბროთ ჩვენ რამდენად მნიშვნელოვანია დღევანდელ მოცემულობაში ინფორმაციის ფლობა, სიახლეების ფლობა და მე მინდა რომ აი ჩვენ ორი მიმართულებით გავშალოთ ეს, ასე ვთქვათ, ჩვენი საუბარი. ერთია აუცილებლად უცხოური გამოცდილება ამ ახალ ტექნოლოგიებზე, მართვის მექანიზმებზე, რაღაც ინოვაციებზე და ასე შემდეგ, რამდენად ვთქვათ ხელგვეწიფება და რამდენად ვახერხებთ ვთქვათ აი ამ ინფორმაციის მოწოდებას ფერმერებისთვის და მეორეა შიდა ანალიტიკური ინფორმაცია, აი რამდენად გვიადვილდება წდომა, რამდენად გახსნილები არიან ფერმერები და ამ ნაწილში კიდე მეორე პუნქტია, რამდენად თანამშრომლობს ამ ნაწილში სახელმწიფო სტრუქტურები. ეს არაერთხელ მქონია ჩვენ გარკვეული შეფერხება ამ მიმართულებით, რომ გვინდა მეტი ინფორმაცია, მეტი სიღრმეების საკითხის და არ არის ხოლმე ხშირ შემთხვევაში ხელმისაწვდომი. ხო, აი ძირითადად ვფიქრობ, რომ ჩვენ რაღაცა გამართულად, სწორად, პერსპექტიულად და საინტერესოდ დავგეგმოთ მომავალში, პირველ რიგში უნდა ვფლობდეთ ინფორმაციას. გისმენთ? დიდმადლობა ბატონო გოჩა მოწვევისთვის, მე ვესალმები თქვენს მაყურებლებს. ზოგადად, როგორც ყველა სფეროში, სოფლის მეურნეობაშიც ინფორმაცია პარალელურად თამდები თუ არ არის, არც დარგი ვითარდება და ზოგადად ძნელია რაღაც ნაბიჯების გადადგმა. მით უმეტესაც სოფლის მეურნეობაში და თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ სხვა ფორმაციაში იყო ჩვენი ქვეყანა და მოუწია გადასვლა ერთი ფორმაციიდან მეორეში, ანუ მაშინ იყო რაღაც მიღება ჩაბარების სისტემა, აწყობილი ბაზარი, დიდი ბაზარი, მთელი ეს ყოფილი საბჭოთა კავშირი. შესაბამისად, ეს კონკურენცია გარკვეულწილად სიახლე იყო ჩვენი ფერმერებისთვის. თვითონ ფერმერიც სიახლე იყო, ითვლიდნენ გლეხებად თავს და სამეწარმეო საქმიანობად არ ითვლებოდა ეს. შესაბამისად, ამას მხოლოდ განათლება კოლეჯში, უნივერსიტეტში ვერ შექმნის საერთო ფონს ქვეყანაში და ინფორმაციის ნაკლებობა იქნება ყოველთვის. აუცილებელია დინამიური ინფორმაციის მიწოდება, ყოველდღიური ინფორმაცია. რა ხდება მსოფლიოში? თან ერთ სოფლის მეურნეობა ზოგი შეხედულებით, ადრინდელი შეხედულებით, რაღაცა ესეთი ძველი, ნელ-ნელა მსვლელი კუსნაბიჯებით, არა, თანამედროვე მეცნიერება როგორც ვითარდება, იმ წუთში პრაქტიკაში გადადის ის და იგეგმება და ეს ყოველდღიურობაში თუ არ ვაქციეთ ჩვენ აი საინფორმაციო კუთხით, ამ ადამიანებსაც, ვინ ჩართული არიან, არც ისექნებათ მოთხოვნილება და არ ექნებათ მოთხოვნილება, აი რა უნდა აკეთონ, რა უნდა მოითხოვონ სახელმწიფოსგან, რა უნდა. გარდა ამისა, ჩვენ მარკეტინგში მოვიკოჭლებდით დღეს უკვე გამოშენ ახალგაზრდები, რომლებიც ამ მიმართულებით ნაბიჯებს გავენ, მაგრამ ამას გაშუქება უნდა, რომ მეორემ დაინახოს. ჩემი აზრით, თვითონ სახელმწიფო პოლიტიკას, დონორების პოლიტიკას გარკვეულწილად
ერთად უნდა შეიცვალოს ამ მიმართულებით. ანუ არის საინფორმაციოები, იქნება გარკვეული გრანტი წამო, ამ გრანტის პერიოდში საინფორმაციოები ასე თუ ისე მუშაობენ, ნუ დაახლოებით რომ შევადარო ჩვენთან თუ 90-100 ადამიანი შემოდის თვეში, იქ დაახლოებით 1000-1500. აი გრანტის პერიოდში ამდენი ადამიანი შედის. გრანტი რომ მოიწურება, მათი საინფორმაციოებს იმ წუთში ეტყობათ პაუზა, გაჩერება ახალ გრანტამდე. და ეს უნდა შეიცვალოს ისე, რომ ვინც მუშაობს დარგობრივ მედიაში, მათ წახალისება უნდა მოხდეს. მოგეხსენებათ, ახლა ჟურნალისტი არ არის იაფი საშუალება, არც აგრონომი არ არის იაფი, აგრონომი რომ დაექირაო, მით უმეტეს ახლა ყველა დარგში ვართ გაშლილი ჩვენ სოფლის მეურნეობის. ყველა სპეციალისტის დაქირავება ვერ მოხდება. შესაბამისად, მათთან ურთიერთობა გარკვეულ ფინანსებს მოითხოვს. სიმართლე გითხრათ, სპეციალისტები თანამშრომლობენ ჩვენთან, მათ შორის კვლევითი ცენტრი, ანუ სახელმწიფო ინსტანციებიდანაც, თუმცა ჩვენ როდესაც რაღაცას თარგმნით, ეს სპეციალისტთან უნდა ჟურნალისტმა შეათანხმოს, ნუ ძირითადად ჩვენ ჟურნალისტები, ანუ ჩვენთან ჩართული, მაინც უკვე გარკვეულწილად გათვისნობიერებული არიან დარგში და მათ ტერმინების აღრევა არ ხდება და რაღაც, მაგრამ არის სიახლეები ტექნოლოგიური, რომელსაც აუცილებლად სჭირდება სპეციალისტთან დაკავშირება. გარდა ამისა, ვთვლი რომ აუცილებელია თითქმის ყოველდღიურ რეჟიმში ინტერვიუები, გასვლა, ან ქვევით რა ხდება. ჩვენ კი გარკვეულ მოთხოვნილებას ვქმნით, მაგალითად რა მოხდა ესპანეთში, როცა ვთარგმნით ამას ზედიზედ და ვიცით, რომ დაუშვათ, აი ეს კულტურა ჩვენთან წელს რო იყო დეფიციტური, გაისად ძალიან ბევრი ფერმერი დათესავს და ბაზარზე ეს ფასის ხდებას გამოიწვევს, ამას ებატება იმპორტი და როგორ ხდება ეს სხვა ქვეყანაში, ამის დარეგულირება, რა ჯგუფები მოქმედებს, რა ასოციაციები, ამას ვაწვით, რომ გარკვეული მოთხოვნა თვითონ შეექმნეთ, მაგრამ ეს არ არის საკმარისი, იმიტომ ძალიან დიდი, მასშტაბური და სისტემური ხასიათი უნდა მიეცეს ყველას. რაც შეეხება სახელმწიფოს მხრიდან ურთიერთობაზე, აი მეცნიერებს და სპეციალისტებს ძვირს ვერ ვიტყვით. ესე იგი, გარდა იმისა, რომ ჩვენ თუ თხოვთ მოდიან თანამშრომლობაზე, გარდა ამისა თვითონ ვიაქვთ ძალიან ხშირად, თვითონ მოგმართავენ, რომ გავრცელდეს მათი ნაშრომი, ეს სამეცნიერო იქნება თუ პრაქტიკული სამეურნეო სივრცეში განსახორციელებული. ის ადამიანიც ახლა რო შრომობს, მას უნდა რომ მეტმა მკითხველმა წაიკითხო, შედეგი მიიღოს ქვეყანამ და შესაბამისად მიმართავს ისეთ საინფორმაციოებს, რომელსაც გაშლისველი დიდი აქვს და მეტი დაინტერესებული. ეს თანამშრომლობა თქვენი ცნობილია და მეც ხშირად ჩავთვლი ვარ ამ ნაწილში და საინტერესოა, რომ აი ეს ამ მოცემულობაში თქვენ არც ისინი ითხოვენ რაღაცა განსაკუთრებულ ანაზღაურებას და არც თქვენ ბოჭავთ, ასე თქვა, თუ ის ნორმალური მასალაა და ეს თანამშრომლობა მართლაც სამაგალითოა, მე ვთვლი. მე მინდა რომ ჩვენ უფრო დაწვრილებით ვისაუბროთ და აქცენტი გავაკეთოთ, ასე თქვათ, დღევანდელ მდგომარეობაში მედიის როლზე და ჩვენ მიმართეთ რამოდენიმე თვის წინ მე მქონდა ესეთი კომუნიკაცია ახალ დანიშნულ მინისტრთან და ვთხოვე მას, რომ ყურადღება გაამახვილოს იმ მიმართულებით, რომ განსაკუთრებული მხარდაჭერა ჭირდება აგრომედიას, იმიტომ ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, შესაძლებლობა პროცესის გააქტიურების, ხო? Ну, რა თქმა უნდა, იყო შეპირებაც და დღესაც, ასე ვთქვათ, მოლოდინის რეჟიმში ვართ, რა შეიძლება გაკეთდეს და მე მინდა ახლა მივმართო ამას, რომ იგივე არასამთავრობო სექტორი გამოდის ინიციატივით, ეს ბოლო პერიოდის ინიციატივებია, რომ გაცილებით მეტი ფული იყოს მედიისთვის, ასე ვთქვათ, ჟურნალისტიკისთვის გამოყოფილი, ანალიტიკისთვის, ასე უფრო სწორი იქნება ამ შემთხვევაში, და აქ გაჩნდა ეგრეთ წოდებული სექტორული ეკონომიკის სექტორების მიმართულებით ინტერესი, ეს არაპოლიტიზირებული, არა უბრალოდ საინფორმაციო, რაც ეგამ თქვენ ახსენეთ, ხო, რაღაც საინფორმაციო პორტალი იმუშავა ცოტა ხანი, დამთავრდა, ხო, არა, ამას მეტი სიღრმე ჭირდება, მეტი გაშლა ჭირდება, მეტი ანალიტიკა ჭირდება, ის რაც უკვე თქვენს და ბატონ შოთას აქვთ გაკეთებული, თქვათ, ამ ჟურნალშიც და აი ამ ელექტრონულ
ვერსიებშიც, ხო? ამიტომ მე მინდა მას ვთქვა, რომ დაინტერესდეს და ხელი შეუწყოს ამ მიმართულებით, ასე თქვა, განვითარებას და აი მინდა, რომ თქვენც უფრო კონკრეტულად და დაწვრილებით ახსნათ, რატო აქვს ამას მნიშვნელობა. ჩვენმა დონორებმა დაინახეს, რომ ჩვენ ისე კი აღარ მივცემთ მედიას ფულს, აი ახლა გვინდა, რომ რაღაც სექტორებში წავიდეთ სიღრმეში, ხო? ეს ძალიან კარგი მესიჯია, ძალიან კარგი სიგნალია, ამიტომ აი ახლა დრო არის, რომ ასე თქვა, ჩვენ ერთმანეთს დაუახლოთ ეს პოზიციები, ასე თქვით, ამაზე. ძირითადი აქცენტი ამ ხნის განმავლობაში დონორების მხრიდან საინფორმაციო მიმართულებით, მედია მიმართულებით კეთდებოდა სამოქალაქო განათლების კუთხით, დემოკრატიის, ანუ იმ განათლების კუთხით, რაც აუცილებელია ჩვენი ქვეყნისთვის, მაგრამ მე მინდა ესეთი აზრი შემოვიტანო ამ მიმართულებით, რომ აუცილებელია საქმიანი მედიის განვითარება. საქმიანი მედიის განვითარება გარკვეულ კარგი გაგებით ეკონომიკურ ჯგუფებს აყალიბებს, რომლებიც შემდეგში თვითმართლობის განვითარებაში იღებენ მონაწილეობას. თუ ადამიანი სოფელში, ადამიანთა ჯგუფი იღებს ინფორმაციას დარგობრივი კუთხით, ან ეკონომიკური კუთხით, და მან იცის უკვე რა საჭიროება მის სოფელში, დაუშვათ როგორ განვითარდა ფრანგული სოფელი ბოლო 50 წლის განმავლობაში, ხო? ამ ინფორმაციას რო იღებს მისი მოთხოვნებით, საკრებულოსთან ურთიერთობა, ან ზოგადად სახელმწიფოსთან ურთიერთობა სხვანაირი ხდება. მე მის თქმა მინდა, რომ დარგობრივი მედიის ხელშეწყობაც იგივე ის დემოკრატიული განვითარების ხელშეწყობა, რა მედიებზეც აქცენტი იყო ამ დონორების მხრიდან ბოლო 2010 წლების განმავლობაში. მე მინდა ასევე მეც მიმართო მინისტრს და დონორებთან ერთად შეიძლება შემუშავებული იყოს ესეთი სისტემა. შემოდის ახალი პროექტი, დაუშვათ 10 მილიონის ღირებულების, 20 მილიონის, როგორც გვეხმარებიან დონორები სოფლის მეურნეობის მიმართულებით. იქ აუცილებლად უნდა იყოს მინიმალური სეგმენტი გათვალისწინებული საინფორმაციო მიმართულებით. ან თამდევი უნდა იყოს, რაღაც პროექტს ვიწყებთ, დარგობრივი მედია უნდა იყოს ჩასმული იმ პროექტში. არ ვლაპარაკო მე იმაზე, რომ აუცილებელია დაუშვათ აგრარული საქართველო, აგროკავკასე და ამაზე იყოს ხაზგასმა. მე საერთოდ მიმაჩნია, რომ მიუხედავად იმისა, რომ კონკურენტები ვართ ჩვენ და შეიძლება სატელევიზიო სივრცეც ავიღოთ, მე მიმაჩნია, რომ აი ეს დაინტერესებული და გათვისნობიერებული რამდენიმე საინფორმაციო საშუალება და ადამიანი უნდა გაერთიანდეს მედია ჯგუფში, აგრარულ მედია ჯგუფში, რომელიც განსაზღვრავს არამატო კონკრეტული პროექტში მედია აგრომედია პოლიტიკას, არამედ ზოგადად ქვეყნის აგრომედია პოლიტიკას. მე ამის მიხედვით, როგორც ბიზნეს გეგმა შევადგენთ, აქტივები რა გვაქვს, პასივები რა გვაქვს, რა გვჭირდება და ეს დონორებთან ურთიერთობით, ანუ ის ფული დაკვალიანდება და მეტ შედეგს მოიტანს, ვიდრე ესე აქეთ-იქით, იქით გადავცეთ ფული ვიღაცას, იმიტომ რომ მე ვხედავ რაც ხდება. ჩვენ ლიდერები ვართ, რაც ვარსებობთ, რვა წელია. ფულს იღებს სხვა. ლიდერები ვართ, თან უპირებო, ბატონო გოჩა, ისე რომ მეათედი არა აქვთ რეიტინგი და ხელშეწყობა გვჭირდება. ჩვენ ვიცით რა ეტაპზე როგორ გადავიდეთ, თქვენ რომ დაწერთ და მოამზადებთ სტრატეგიას, მე ვიცი ის როგორ უნდა მოუყვე მსმენელს, იმიტომ რომ გათვითცნობიერებული ვარ იმ საკითხებში და აგჭირდება დღეს საკითხვა და ხვალისთვის რაღაცის დაზეპირება. ზოგადად თვლი, რომ თუ ამ კუთხით არ შევხედავთ მხოლოდ აქცენტები პროფსასწავლებლებზე, რომელიც ძალიან კარგია და ძალიან კარგი მოდელია სამეურნეო სივრცეში სწავლება, დუალური სწავლება, აუცილებელია დინამიური საინფორმაციო საშუალებების ხელშეწყობა. თუ ჩვენ აგროჟურნალისტებს ვამზადებთ, ამზადებენ, რისთვის ამზადებენ, თუ არ იქნა დარგობრივი საშუალებები. ვერაზროს ვერ შეძლებს რომელიმე დიდი გაზეთის ერთი ჟურნალისტი ისე იყოს ჩახედული საქმეში, რომ ეს ნებისმიერ ინფორმაცია თავისუფლად მიეწოდოს. მას შეუძლია თქვას, მინისტრი ჩავიდა იქ, გააშუქოს რომელიღაც საწარმოში, მაგრამ ამის გარდა ხო აუარება მოთხოვნა აქვთ ფერმერებს. გარკვეულ ისეთ საკითხებში ისმევა კითხვები. ეს კითხვებიც უნდა მიდიოდეს სახელმწიფოსთან. ჩვენთან მოდის ეს კითხვები ფერმერებისგან. ჩვენი ყველა თანამშრომელი, ჟურნალისტი თუ რედაქტორი ჩართულია სოციალურ ქსელებში, კომუნიკაციაში არის ფერმერებთან. ჩვენ ვიცით ისინი რა სიტყვენ, ზოგადად იმის გარდა, რომ ვიცით რა საჭიროება ამ მიმართულებით. ზოგადად თვლი, რომ სახელმწიფომ არამარტო აგრარული მიმართულებით დარგობრივ მედიას უნდა შეუწყოს ხელი, ზოგადად საქმიანი მედიის პოპულარიზაცია და ხელშეწყობა უნდა. დიახ, ნახეთ, როგორც
კი ტელევიზია ახსენეთ, ხო, აგრარული ტელევიზია გაჩნდა, ხო, საფერავის სახით და მეც ჩავთვალე, რომ ამ ნაწილში მნიშვნელოვანი იყო, რომ ჩვენ ასე ვთქვათ, ინფორმაციები გაგვეცა, მე ჯერ კიდევ სამინისტროდან მივეცი რამოდენიმე ჯერ ინტერვიუ და მე ჩართული ვიყავი. როგორც კი ამ ტელევიზიებმა მე მიიღეს ესეთი მარკეტ ტელევიზიის სახე და აი ზედმეტად, იმიტომ როგორც ჩანს, აქ არანაირი ზედამხედველობა არა. ჩვენთვის მნიშვნელოვანი იყო აგრარული სფეროს პოპულარიზაცია, პოლიტიკის პოპულარიზაცია, რაღაც სტრატეგიული ხედვების გაცნობა და დანერგვა, ხო? როგორც კი ამან მიიღო სხვა სახე და ეს როგორც ჩანს, თქვათ, არანაირად არ რეგულირდება. ვიღაცას აქვს ტელევიზია და თვითონ თავისი შემოტანილი წამალი, რამის რაღაც ჯადოსნური წყალია და იმას თუ მიასხურებ, დამთავრებულია, მეტი არაფერი არ ჭირდება. აი აქაც არანორმალური სახე მიიღო. ეს არის თემა და ეს არის პროცესი, სადაც გარკვეულწილად რეგულაციებიც უნდა მუშაობდეს, გარკვეული რაღაც ზედამხედველობის მომენტები უნდა არსებობდეს, ხო? თუ ეს ნაწილი სრულად თავისუფალია და ლიბერალურია და ყველა შეუძლია თქვათ უყუროს ან არ უყუროს, მაშინ თვითონ სახელმწიფო პოლიტიკა უნდა იყოს დაინტერესებული, რომ არსებობდეს ისეთი პრესა, სადაც განსაკუთრებული ესე თქვათ შეფასება და ანალიტიკა იქნება. თქვენი პორტალიც და თქვენი სტატიებიც ყოველთვის არის ასე ვთქვათ მიმზიდველი, იმიტომ რომ იქ ვერ ნახავ რაღაცა ვთქვათ აი რომელიღაცა კომპანია შემოაგს და მთელი სტატია ამაზეა, რომ ვთქვათ აი ეს პრეპარატია, ხო? არა, ძირითადი მიდგომები, ძირითადი მომენტები არის სიახლეზე. თქვენ სწორედ ახსენეთ, რომ ჩვენ გარკვეული მენტალური ასე ვთქვათ ცვლილებებიც გვჭირდება, ხო? ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ ჩვენმა ფერმერმა პირველ რიგში მენტალურად შეიცვალოს ესე ვთქვათ თავის პოზიცია, მიხვდეს, რომ საერთოდ სხვა ქვეყანაში ცხოვრობს, მიხვდეს, რომ საერთოდ სხვა მოცემულობაა დღეს, სად არის სახელმწიფო მისთვის პარტნიორი, სად არის სახელმწიფო მისთვის გარკვეულწილად ესე ვთქვათ მთავარი ხელშემწყობი თუ ხელშემშლელი, ხო, შემაფერხებელი. ეს ყველაფერი ხერხდება მხოლოდ და მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ არის ისეთი ტიპის საინფორმაციო მედია, რომელიც შენ ასე ვთქვათ გონებას გიხსნის, მეტ ინფორმაციით გაიარაღებს. ჩემთვის პირადად ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ როდესაც მე საუბრობ რაღაც თემებზე, როდესაც ვაყენებ საკითხს, რომ იცით რა, ესე არ შეიძლება, ახლა ჩვენ აი ამ საფეხურზე უნდა ვიყოთ, აი ახლა ეს აგვა გასაკეთებელი, ხო? მე მჭირდება საზოგადოებრივი მხარდაჭერა. საზოგადოებრივი მხარდაჭერა მოდის მეტი ინფორმირებულობით, ხო? მარტო გოჩასგან ან მალხაზისგან კი არ უნდა მოდიოდეს, ეს დიდი საინფორმაციო ველი უნდა იყოს და იქ უნდა აარჩიონ ადამიანებმა ეს ინფორმაცია და სუმაგას ვიძახე. სანამ საზოგადოება არ ისწავლის სწორ შეფასებას, არ გაარკვევს თქვათ რა არის მისთვის დადებითი, რა არის უარყოფითი, შეიძლება არ იყოს ძალიან პოპულარული გადაწყვეტილება მთავრობის, თუმცა ჩანდეს, რომ თქვათ ეს პერსპექტივაში მნიშვნელოვანია. ეს შეიძლება ეხებოდეს რაღაცის რეგულაციას, ეს შეიძლება პირიქით იყოს დერეგულაცია, მაგრამ ისეთი, რომ ირიბად რამდენმე ეგეთმა ტიპის დერეგულაციამ დაანგრია თქვათ სოფლის მეურნეობაში დარგები და მიდგომები, ხო? დაანგრია, იმიტომ რომ დერეგულაცია პირობითად ნებისმიერ უფრო გასაგებენაზე რო ვილაპარაკო, დერეგულაცია იმაში, რომ რძე მაგალითად უნდა შეარჩიოს თვითონ მომხმარებელმა და სახელმწიფომ სრულად გაანთავისუფლა ამ პროცესში იმპორტიორი, რანაირი ხარისხიც გინდა, როგორიც გინდა, შემოიტანე ეს რძის ფხვნილი შიგნითაც, ახლა ეტიკეტირების რეჟიმი მოვასწარით, რაც მოესწრო, მაგრამ მთლიანობაში მაინც იქ ძალიან ბევრი საკითხია ისეთი, რომელიც კონტროლს უნდა ექვემდებარებოდეს, დერეგულირებულია და თვითონ აქეთ გაჩნდა უკვე ფერმერებში ესეთი განცდა, რომ ახლა რა ფასად უნდა კონდეს მე რძე, რომ ამ კონკურენცია გაუწიო ფხვნილს და ამ შემთხვევაში სახელმწიფომ ეს ფხვნილი განსაკუთრებულ მდგომარეობაში ჩააყენა. არის ძალიან ბევრ თემებში, ეხლა იქამდე მივედით, რომ მე მახსოვს, ეხლა მარმეულში მუშაობდი და ბოლნისში და ბადრიჯანს მიქონდა იქაურობა, ძალიან იაფიჭდებოდა, ძალიან მარტივად მოხავდათ, ფაქტიურად ვეღარ ნახავთ ქართულს, ხო? იმიტომ რომ ნუ მიეჩვია ამ იმპორტი, ვიღაცას უკვე აღარ უღირს
და იძახის, ნუ რა უნდა დამჩეს ან რა უნდა გავაკეთო. აქაც გამოიწვია ესეთი ტიპის მიშვებამ ეს პროცესი. აქ იმდენი ნიუანსია, ისეთი სიღრმეები აქვს ამ საკითხს, რაღაცა შეიძლება გეჩვენება მიმზიდველად, მაგრამ ეს პირიქით აღმოჩნდეს მერე დამანგრეველი. ამიტომ კომპლექსში უნდა ამას ყველაფერს გააზრება და ამ გააზრებასთან ერთად, ხო, ინფორმაციული შიმშილი თუ იქნება, ვერაფერს ვერასოდეს სწორად ვერ გაიაზრებ. ბატონ ნახაზმა ახსენა ახლა, რომ ჩვენ სოფლის განვითარება გვაქვს ერთ-ერთ პრიორიტეტად ახლა დღევანდელ მოცემულობაში და სოფლის მეურნეობის და სოფლის განვითარება ქვია თვითონ ამ თქვა ახალ სტრატეგიას, ხო? როგორც ჩვენ არ უნდა ვიცოდეთ, თქვათ, თუნდაც ფრანგული სოფლის ან აღმოსავლეთ ევროპის სოფლების ან თუნდაც ყოფილი საბჭოთა კავშირის სოფლების მდგომარეობა ამ გადმოსახედიდან, მათი ფუნქციები, მათი შესაძლებლობები, ეს ყველაფერი იმდენად, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანია ამ ინფორმაციის შეგროვება და გაანალიზება, რომ წინ ძალიან რთულია, რომ რაღაცა დაეხმაროთ. ჩვენ ხო არა ვართ ჩაკეტილი ქვეყანა საქართველო და იმის იქით არ იხედება, ხო? არა, ჩვენ რამოდენიმე სცენარი შეიძლება თავში გქონდეს განვითარების და ეს სცენარები ჩვენ და სამწუხაროდ თუ ჩვენ და სასიკეთოდ ვერ იტყვი, ახლა უკვე გავლილი აქვს ძალიან ბევრ ქვეყნებს და ჩვენ შეგვიძლია ეს პრაქტიკაშიც დავინახოთ, რა როგორ და რანაირად მო ჩვენ სპეციფიკას მიუსადებოთ. მოკლედ მე იმის თქმა მინდა, რომ ინფორმაციულ, ასე თქვა, უზრუნველყოფას სხვა მიმართულებით ალტერნატივა არ აქვს და იცით, აი გამოჩენილი ადამიანები, გამოჩენილი მეცნიერები, თქვა აკადემიკოსები, რომლებიც მერე შორდებიან ამ ინფორმაციას და უცბად რაღაცას გაიგებენ ხოლმე და მე ესეთი ძალიან ბევრი, ასე ვთქვათ, მეგობარი მყავს და კოლეგა სოფლის მეურნეობის აკადემიაში, ხო, უკვირთ ხოლმე, რომ ნუ თუ ესეთი კვლევები იყო და ამნიშნელოვანია, ნახეთ ეს კვლევები, მე ამაზე ვმუშაობ, მაგრამ არ ვიცოდი, რომ ფაუნ ჩაატარა ეს კვლევა, რომელიღაცა ორგანიზაციამ ჩაატარა ეს კვლევა. ეს ყველაფერი, ეგრეთ წოდებული ცოდნის ბანკი, უნდა იყოს ხელმისაწვდომი და სწორედ თქვენის თანაპროფესიონალებს შეუძლიათ ამის გაკეთება. სხვა შემთხვევაში არის მუდმივად ვიღაცა მიიღო რაღაც დახმარება, გრანტი წაიმუშავა, იქვე დაამთავრა რაღაცა გაუგონარი ფრაგმენტული გაურკვეველი, ასე რომ მე კიდევ ერთხელ მინდა რომ ეს იყოს გამორჩეულად ხაზგასმული და ყველამ გააცნობიეროს, რომ მაქსიმალური ინფორმაცია გვჭირდება, მაქსიმალური ინფორმაციის შეგროვება. ეს ეხება რა თქმა უნდა ფერმერების და გლეხობის პრობლემასაც, ხო? ვინ დაინახავს ახლა მათ პრობლემას მათზე კარგად? ეს უნდა გროვდებოდეს ეს ინფორმაცია და მისი შეფასება უნდა ხდებოდეს, რა, რატო, რისთვის, რა უშლის ხელს, რა არის ასე თქვათ უმთავრესი პრობლემა და ასე შემდეგ. მოკლედ ჩვენ სხვა ალტერნატივა არა გვაქვს, ამ წყაროებს უნდა მივაქციოთ ყურადღება და უნდა განვავითაროთ. აი ბატონ ბახაც, კიდევ ერთხელ თქვენ როგორ ფიქრობთ, რომ იმის გარდა რომ თქვათ აი დონორების თემა, რა არის მნიშვნელოვანი კიდე აი დღევანდელ ჩვენს მოცემულობაში, ალბათ მუნიციპალიტეტებთან, რეგიონებთან, სამინისტროსთანაც რაღაცა უფრო მეტი მჭიდრო ურთიერთობა და ზოგადად აი რას თვლით თქვენ ერთ-ერთ შემაფერხებლად, რომ დარგიც არ ვითარდება და მართლაც ინფორმაციული შიმშილია, ხო? ეს ასოციაციები ახსენეთ თქვენ, ეს ასოციაციები მართლა იმიტომ შეიქმნა, რომ სწორედ შეაფასონ იმ მიმართულების, თქვათ, კარტოფილის ასოციაცია თუ რაღაცა მეხილეობის, სწორედ შეაფასონ შესაძლებლობები. სწორედ შეფასებაში არის გამოკვეთილი რა ტიპის კონკურენტული უპირატესობა შეიძლება ამ პროდუქტს საქართველოს პირობებში ჰქონდეს. იმპორტი იყოს შესწავლილი, მსოფლიო ბაზრები და ფასები იყოს შესწავლილი. მე შესაძლებელია ჩვენისთან და პატარა ქვეყნისთვის, რომელთაც ყველა კარები გააღო და ნებისმიერ დრო შეუძლია ტალღასავით გადაუარო სხვა პროდუქტმა, მე შესაძლებელია აქ რომ იყოს გარკვეულწილად რაღაც კოტირებული სისტემა, საფასო პოლიტიკა იყოს მოფიქრებული სწორედ, შესაძლებელია. ეს არის მართვის მექანიზმები და მართვის ამას თუ იყენებს ევროპა, ჩვენ ახლა აი ამ მოცემულობაში რატო არ უნდა ვიყენებდეთ ამას? და თქვენ თუ უფრო უკან ჩახვალთ, აი რამ მდგომარეობიდანაც დაიწყო ევროპა 50-იანი, 60-იანი წლებიდან, იქ ზედმიწევნით ჩართული იყო ყველაფერი, აი ყველანაირი ყველაფერი დათვლილი იყო. ფაქტიურად ფერმერებთან ერთად
ესე თქვა იბრძოდა მთავრობა რომ ეს პროცესი გამოსულიყო და ზედმეტი სუბსიდირებაც კი იყო, ზედმეტი ყურადღებაც იყო, მაგრამ ამის შექმნა უნდა და იმიტომ იყო და ეხლა ჩვენ 30 წელი რო გავიდა და 40 წელი და ეხლა რო ფიქრობენ რომ რა შეიძლება სუბსიდიები შეამცირონ ევროპამ, ამ მოცემულობაში შევიდეთ პირდაპირ ჩვენ ის არაფერი არ გაგვივლია და არ შევიქმნია? აი რო იტყვი ტანჯავთ ეხლა ჩვენ ამ ფერმერელ მეურნეობებს ვაყენებთ აი უმძიმეს მდგომარეობაში 50 კილოან კაცს რო 150 კილოან კაცს დააჭიდებ დაახლოებით ესეთ მდგომარეობაში ვაყენებ და ვეუბნებით გინდა თუ არა არა კაცო შენ შენი თავი უნდა იპოვო. ყველაფერს თავისი ეტაპი ქონდა, ყველაფერს თავის ფაზა ქონდა. აი როგორ ფიქრობთ ახლა ჩვენ აი რა სტრატეგია უნდა ავირჩიოთ? აი აქ რო აი მენტალურად მთავრობის დამოკიდებულება შეიცვალოს და თვითონ ფერმერებიც გააქტიურდნენ. პირველ რიგში ალბათ ხაზგასასმელია ის რომ კომუნიკაცია არ არის სრული. ანუ ის ვინც პირდაპირ სამ მეურნია, პირდაპირ ვინც მუშაობს მუშასთან, ის ვინც ქმნის სტრატეგიას და ვინც ახორციელებს სტრატეგიას. ეს სამი ერთმანეთთან უნდა იყოს დაკავშირებული. არ ხდება დღევანდელი რეალობის შეფასება. ანუ ყოველ დღე თუ არა პირობითად ვიზახი, უნდა ხდებოდეს ამ რეალობების შეფასება, რა რეალობაშიც დღეს სოფელი და სოფლის მეურნეობა არის. ჩვენ როდესაც ვიზახით, იგი აი გავაგზავნოთ, დავუშვათ, ავიღოთ ის ბადრიჯანი, რომელიც მოდიოდა, მოყავდა და აღარ მოდის. რა გამოიწვია ეს? ერთი ვერწავედით იმ გზით, რომ მიკვლევადი იყოს. ვინ აწარმოებს ამ ბადრიჯანს, ვიცოდე მე ერთხელ რომ ვიყიდე ბაზარში, იმ ადამიანს დაუკავშირდე, როცა მომინდება ბადრიჯანი. აწყობილი პირობითად ვიზახი, ნებისმიერ პროდუქტზე შეიძლება ეს იყოს. მე რომ შევალ ბოსნეულის მაღაზიაში და ვნახავ, რომ ეს ამ ფერმერის ნაწარმოებია, ან ამ რეგიონის, ცოტა რომ გავამშვილოთ, სადაც მე რამდენჯერ შევიძინე დავუშვათ ეს პროდუქტი, ყოველთვის იყო კარგი. გემრიელი ნიტრატები ნაკლები ჰქონდა. მე მეცოდინება, რომ აი სოფლის ეს პროდუქტი როცა მოდის ბაზარში იქნება თუ ეს მარკეტში, მე ამას ავიღებ. აუ უკვე ანუ ბაზარი ყალიბდება ამით, ამ ინფორმაციებით, კომუნიკაციებით, მიკვლევადობით. ჩვენ სტატუსი ფერმერის სტატუსამდეც ვერ გავედით. ჩვენ ადამიანს ვტოვებთ გლეხის მდგომარეობაში და ვთხოვთ ფერმერის განათლებას. ჩვენ გვინდა რომ ან იცოდეს მარკეტინგიც, იცოდეს სრული ჯაჭვი, სრული საწარმო ჯაჭვი, ან ბაზარზე დამოუკიდებლად იყოს აქტიური, თვითონ შექმნას ყველაფერი. ამ დროს ჩვენ სუბსიდირებას ვაკეთებთ ისე რომ ანუ აი სკვერს რო აკეთებდნენ, იყო დასავლეთში ხო ეს მიდგომები, სკვერს აკეთებდნენ ხალხი მერე სადაც დაიწყებდა სიარულს, იქ გაყავდა თბილიკი. ანუ სადაც ბალახი გაცვდებოდა, ან ბევრი ადამიანი სადაც ირჩევდა გადასვლას, იქ გაყავდა თბილიკი. ჩვენ ეს რეალობა რამდენიმე წელია გვაქვს, დავუშვათ, ავიღოთ ყურძენზე. გვაქვს რეალობა, ვაძლევთ სახელმწიფო იხდის გარკვეულ ფულს სუბსიდირებაში, მერე ყველა უკმაყოფილოა. ანუ სახელმწიფოსაც ამ ფულის გამო საყოველთაოდ ეუბნებიან ფერმერები, მომხმარებელი თვლის რომ მისი ფული მიდის სადღაც და მერე კიდე მეორედ მიდის, როცა ყიდულობს. და სინამდვილეში სუბსიდია აუცილებელია დღევანდელ მდგომარეობისთვის, მაგრამ სწორი სუბსიდია აუცილებელი. მაგალითად ერთ-ერთი ჩემი ვარიანტი რო ვთქვა, ერთ-ერთმა მე საერთოდ მომხრე ვარ რომ ცირემარნების ვისგან წავიდეთ და იმისი სუბსიდირება მოხდეს, მაგრამ აი თუ გვინდა რომ მევენახის სუბსიდირება მოხდეს, ჩვენ ვიცით რომ პრეპარატები გაძვირდა, ანუ თვითღირებულება ყურძნის გაძვირდა. ჩვენ რომ სუბსიდირებით თავისუფალ ბაზარზე არ ვიმოქმედოთ, ან როგორც ფასო აცხადებს სახელმწიფო, ის მოქმედებაა უკვე თავისუფალ ბაზარზე. ჩვენ წარმოებაში მივცეთ სუბსიდია იმ ადამიანს, ვინც აწარმოებს, ის 30 თუ 35 თეთრი კილო ყურძენზე მივცეთ პრეპარატების საყიდლად და აი მინდა მექანიზაციისთვის, რისთვისაც. ეს გავაკეთოთ თუ დაუშვათ რკაწითელზე განსაზღვრულია 10 ტონა ყურძენი, რომ ხარისხიანი ყურძენი მივიღოთ, აი ზუსტად ამაზე მივცეთ სუბსიდია. 10 ტონა ყურძენზე, ჰექტარზე მივცეთ სუბსიდია, რომ თვითღირებულება ყურძნის მისთვის იყოს დაბალი და ბაზარი თავისუფალი რჩება. ხო არის, რატო არ არის ეს ერთ-ერთი ვარიანტი? ხო არის ბატონო გოჩა? ამიტომ სახელმწიფოს ჩემზე უფრო ჩახედული არიან ამ დარგში ადამიანები და მათ შეუძლიათ სხვა
ალტერნატიული აზრი წარმოაყენონ. ამას მსჯელობა რომ მოყვება, ფერმერი ჩაერთვება და მერე ერთობლივად მიღებულ გადაწყვეტილებაზე ისიც აღარ იქნება უკმაყოფილო და სახელმწიფოს დაიშვენებს ყველაფერზე ხმაურისგან. თუ ჩვენ შეთანხმებით ვიმოქმედებთ წარმოებელთან და რეგულაციებსაც ეგეც მივიღებთ და დერეგულაციებსაც, სახელმწიფო ცოტა მშვიდად გადადგავს წინაბიჯებს. და ამ დროს ამ ყველაფერში ძალიან მნიშვნელოვანია ინფორმაციის როლი. აი ყველაფერში მარტივი გადაწყვეტილება ეხლა რასაც ვიღებთ გადაწყვეტილებას, მე ამას წინათ თქვი გადაცემაში, რომ ეს ხო ელვისის სტრაფით იზრდება ეს სუბსიდია. 25 მილიონი იყო 2014 წელს, ზუსტად მახსოვს, შაშენ იყო უკვე 128 და წელს აპირებენ 150. ეხლა როცა გამოცხადებულია ხოლმე 150, მე ფაქტიურს უნდა ითვლიან, კიდე რაღაც გაექცევათ ხოლმე, იმიტომ რომ თუ სწორედ მახსოვს 100 იყო გამოცხადებული, თუ 110 და 128-ამდე ადის, ხო? აი ამ მდგომარეობაში ვის ვაძლევთ, რატო ვაძლევთ, რატო გავაშენეთ, რატო მოყავს ვიღაცას 1 გექტარზე 25 და 30 ტონა ყურძენი, რომელიც აღარ არის უკვე ღვინის ყურძენი, და რატო ვიხდით ამაში ფულს, რატო ვაცხადებთ ამ ფაზ და რატოა სუბსიდია გამოყოფილი, რატო ამან არ მოკეთებთ თქვათ ამას მაშინ მარცვლეულში, რატო არ ვაკეთებთ ამას თქვათ ბოსტნეულში ან რაღაც მეხილეობაში, ან რა ნიშნით ვაკეთებთ ამას უყოლებ, რატო მივიღეთ ეს სიმახინჯე, რატო არ მოხდა თავის დროზე იყო ამაზე საუბარი მიკროზონულად დაყოფა, რა თმინდა მე ისეთი ყურძენი, რომელიც არ ხვდება იმ მიკროზონაში და არ არის თქვათ იმ ხარისხის, ხო? რატო შეუწყე ხელი, რომ იქ უნდა გაშენებულიყო და რატო ვახალისებ იმას მე, რომ იქიდან ნაკეთში მე ფულს გადავიხდი, ხო? აი ძალიან ბევრი ისეთი ნიუანსია, რომ რაღაცა ბუმი, რომ რაც შეიძლება მეტი ყურძენი იყოს და საბოლოო ჯამში რა გამოვიდა, რომ ეს იმ ხარხნებს, თქვათ, ეს იმ მესპირტეებს აწყობს. ამასთანაც ერთმა ჩემმა მეგობარმა გაიხუმრა კიდეც, რომ ღვინის ეროვნული სააგენტო აღარ არის, ეს არის სპირტის ეროვნული სააგენტო. და ხახო, სპირტი არ არის ის პროდუქცია, რომელსაც ვერ აწარმოებენ ჩვენ ჩრდილოეთში ან ჩვენ სამხრეთში. ეს არის ღვინო, რომელიც მიკროზონული პროდუქტია, განსაკუთრებული გემო. ჩვენ ეს გვჭირდება. სპირტი კი არ გვჭირდება, რომ თქვა იქ რამოდენიმე ათეულმა ადამიანმა ხელი მოითხოს ამ ნაწილში, ხო? ამიტომ როდესაც, რაზეც ახლა ჩვეულება, როდესაც არის მსჯელობა, როდესაც ყველა ადამიანს უსმენ, როდესაც ეს საზოგადოებაში გამოტანილია, აქ ფერმერის აზრით, მეცნიერის აზრით, პრაქტიკოსის აზრით, ჟურნალისტის, ყველას აზრი, ეს როცა საზოგადოებაში, ასე ვთქვათ, ეს დუღილი იქნება, მაშინ ვეღარ გაბედავს ის მოხელე, რომ ესე ვითომც არაფერი, ერთი ხელი დანერგე მომავალის ფული მიდის არანორმალური რაოდენობით ყურძენში, რომელიც თურმე არ გჭირდება, იმიტომ რომ თურმე სუბსიდია საჭირო. მეორე ხელი ღვინის ეროვნული სააგენტო, არ ვიცი, სადარდადის დედამიწის რომელ წერტილში არ არიან ჩასულები დელეგაციებით, მაგრამ ხელშესახები არაფერი არ არის, არანაირი გარღვევა არ მომხდარა თქვათ ბაზრის დივერსიფიცირების თვალსაზრისით. აქეთ სუბსიდიას ემატება და მუდმივად ამ ხელაფულს ვიხდით, ხო? მე მისვავენ კითხავს, ხან ფეისბუქზე მწერენ, ხან ტელეფონზე მირეკავენ, მეუბნებიან, კაცო 150 მილიონი აი ამ დარგს მე მეცხოველეობას მივცეთ და ერთხელ და სამუდამოდ თქვათ ისეთ ბიძგს ნახავს, თქვათ მეცხოველეობა ამ ფულით, რომ იგრძნობს თითეული მოქალაქე, თითეული მაცხოვრებელი. მარცვლეულში მიეცით, სიმინჩში მიეცით, ან ხორბალში მიეცით, ნახავთ როგორ შეიცვლება ეს სიტუაცია. ან ერთხელ და სამუდამოდ შესაძლებელია თქვათ ბოსტნეულის ნაწილში სრულიად თვითკმარი გავხდეთ, ან ხელა ფული რო შენ ეხლა ბოსტნეულზე გაუშვა და თან სწორედ დაალაგო, ხო? არანაირი ხახვის იმპორტი და ბადრიჯანის და ბულგარულის იმპორტი აღარ განხორციელდება. დააწყობ ამ თემას და ფაქტიურად აქ გამოდის, რომ ვისვრით ჰაერში მუდმივად. მე ხლა ეს იმიტომ მაღიზიანებს, რომ 2013-14 წლიდან აი მიდიოდა ესეთი მუშაობა ყველა დონეზე, სამინისტროს, პრემიერის დონეზე მიდიოდა მუშაობა, როგორ გამოვიდეთ სწორედ, რაც თქვენ ბძანეთ, როგორ შევქმნათ მექანიზმი, როგორ მოვიფიქროთ ისეთი მექანიზმი, რომ ჩვენ გამოვიდეთ ისეთი გამართულები აქედან, რომ გლეხიც ყაყოფილი იყოს და მომხმარებელთა ფული
და ზოგადად ქვეყნის ფული ესე არ მიდიოდეს, თქვათ, აი რაღაცა სეგმენტის დასაფინანსებლად. ხოლო თუ ჩვენ ამ ინფორმაციას არ შევკრიბავთ, თუ ეს არ იქნება გამჭვირვალე ეს ინფორმაცია, თუ ბოლომდე სიღრმეებში არ ჩავალთ, რისთვის კეთდება ეს უყოლაფერი, თუ საზოგადოება არ იქნება აქტიური, იგივე ფერმერთა საზოგადოება, არ არიან ისინი თქვენ ახსენეთ ხო, სწორედ ამ გადაწყვეტილებით მაყოფილები, იმიტომ რომ მართვის ეს 90 თეთრი იმაზე გაცილებით უარესია, ვიდრე თქვათ 7-8 წლის წინ 70 თეთრი იყო, იმიტომ რომ იმისი მსხვილობითი უნარი აბსოლუტურად სხვა იყო, ვიდრე დღევანდელი ფულის, ხო? ეს რეალობაა, ხო? ამას ვერ გავექცევით ახლა. რამდენჯერაც იქნება საშუალება, რომ ჩვენ ეს დავაფიქსიროთ, იმდენჯერ ვიტყვით, იმიტომ რომ ცოტა ხანში მე გამოვაცხადე აუცილებლად სექტემბრის თვეში, გაკეთდება დიდი ანალიზი, დიდი ანგარიში და მოთხოვნა იმისი, რომ გაიხსნას ასე ვთქვათ ყველა საინფორმაციო წყარო, გაიხსნას სამინისტროს აგენტოები და ასე შემდეგ თანამშრომლობისთვის და დავიწყოთ ჩვენ ასე ვთქვათ ღია მსჯელობა, რას ვაკეთებთ, სად ვართ, რა გამოგვივიდა, რა არ გამოგვივიდა, რა უნდა გაკეთდეს მომავალში ფერმერებთან მიმართებაში, დარგთან მიმართებაში, სოფლის განვითარებასთან მიმართებაში, ყველა მიმართულებით. თუ ჩვენ ესე არ დავიწყებთ მოძრაობას და მოქმედებას, ხო არ იქნება განვითარება. ვერანაირად ვერ განვითარდებით. ბატონო ბახას, ბოლოსკენ რომ წავიდეთ, აი რას ისურვებდით თქვენ ახლა, აი როგორი სცენარი თუნდა განვითარდეს ეს პროცესი, რომ მედიამ კიდევ უფრო უკეთესად შეესრულოს თავის როლი? მანამდე ხსე გადავალ, ერთ ორ წინადადებას ვიტყვი ისე სუბსიდიაზე. არ ჩათვალოს მაყურებელმა, რომ ჩვენ წინააღმდეგი ვართ რომელიმე დარგის სუბსიდირების პირიქით მომხრევად, ოღონ დალაგებული სუბსიდირების, იგივე მევენახეობა მეღვინეობაში არის სხვადასხვა სისტემები გამოცდილი უკვე სხვა ქვეყნებში სუბსიდირების, რომელიც დაალაგებს და აქცენტს გააკეთებს ხარისხზე და არარაოდენობაზე. ანუ სუბსიდია უნდა ემსახურებოდეს ხარისხის ამაღლებას. ისე როგორც 50-იან, 60-იან წლებში ევროპა მივახსენე, ხო მართლა მინდა რომ ვიღაცა მიფიქროს ვენახელზე დაიხვიოს ჩვენ წინააღმდეგი კი არ ვართ. პირიქით სიღრმეებშია ჩასასვლელი, პირიქით ამ ფერმერის შემოსავალია ზუსტად ისე დასათვლელი, რომ მან მაქსიმალური მიიღოს. ისე კი არა, რომ დაუთვალო, რომ უი, არა, მოგებას იღებ. არა, მაგ ეს არის ერთი წლის განმავლობაში წარმოებული, ხალხო, აბა გაყავით ის 12-ზე, რა გამოვა თქვათ ერთი თვის შემოსავალი, ხო? მაქსიმალური უნდა იყოს. ესე მოქმედებდა ევროპა, ესე გაიარეს საფრანგეთმა, გერმანიამ. აბა დღეს იმიტომაა, ისე კი არ შემოსკუპდნენ უცბად რაღაც განსაკუთრებულ მდგომარეობაში, საფეხურებად გაიარეს ბოდიში, რომ ჩავერთვე. ე ბატონო, გარდა ამისა, მეორადი პროდუქტები, ღვინის მეორადი, ან ამ მევენახეობა, მეღვინეობა, მარტო ღვინო ხო არ აქვს, იქ არის ნარჩენი პროდუქტები, ამ ნარჩენებს იყენებს მთელი მსოფლიო, ამ მიმართულებით, იმ მიმართულებით, ეს ყველაფერი უნდა მიწოდებული იყოს და მარკეტინგულად დათვლილი. ეხლა ზოგადად რაც შეეხება, რას ვისურვებდი დარგობრივი მედიისთვის, ზოგადად და კერძოდ აგრარული დარგობრივი მედიისთვის. მე ვთვლი, რომ არაფერს ისეც არ ვითხოვთ, იმიტომ რომ ბაზარი არის რამდენიმე კომპანია, რომელიც დაუშვათ ეხმარება ესეთ კომპანიებს, ეხმარება თანამშრომლობას გულისხმობ ესეთ საინფორმაციებს, როგორც ჩვენ ვართ, მაგრამ ეს არ არის საკმარისი, ძალიან ძვირადღირებულია თვითონ ინფორმაციის მოპოვება და გადამუშავება. ეს იქნება თარგმანი თუ იქნება ჟურნალისტიკა. შესაბამისად, თუ ჩვენ გვინდა დარგის განვითარება, ჩემი აზრით ყველაზე კარგი, ყველაზე სწორი გამოსავალი აქ არის, რომ ნებისმიერ კონკრეტულ პროექტს თან ახლდეს უნდა საინფორმაციო სეგმენტი. ბლოკად მიყვებოდეს ის განისაზღვროს 2%, 3-5 რამდენი პროექტის ღირებულების, უნდა შეიქმნას ისეთი ადამიანები, რომლებიც გათვითცნობიერებული არიან ამაში, რომ უხემძღვანელოს ამ მიმართულებას. ანუ მე არ ვთვლი, რომ დავუშვათ რომელიმე საინფორმაციო ხელმძღვანელმა ან დაფუძნებელმა უნდა უხემძღვანელოს ამ ჯგუფს. ეს უნდა იყოს საზოგადოებისგან დობით აღჭურვილი ადამიანი, რომელიც აგრარულ მედია ჯგუფს უხემძღვანელებს, სტრატეგიის განსაზღვრაში მიიღებს მონაწილეობას, ფინანსების განაწილებაში და გამჭვირვალობაში ამ ყველაფრის და შედეგის დადებაში. აქამდე რომ მიდის ეს დონორების ფული და გვახსენებენ გეუბნებიან პარტნიორები, საბოლოო ჯამში, აი ჩვენთვის სადღაც შედეგი ხო უნდა ჩანდეს, აი ჩვენ ამაში გადავიხადეთ დავუშვათ ამდენი ასობით ათასი და ამ საინფორმაციო კამპანიამ მოიტანა ეს შედეგი.
ესეთი არაფერი არ მინახავს მე ამ 30 წლის განმავლობაში. არაფერი, უბრალოდ რაღაც ბროშურები ვიჭრებოდა, რომლიდანაც არ ვიცი ვის მოყავდა იმითი რამის მოყანა თუ შეიძლება. ტექნოლოგიებს ჩვენდებ და ელექტრონული მედია თუ ახალი რამე შემოდის, ახალგაზრდებთ იქვე, ან იმას დავუმატებთ რაღაცას და ძალიან ყველას აქვს დღეს მობილური ტელეფონი და თავისუფალი წვდომარი, თავისუფალი. ანუ ეს უფრო დინამიურად და სწრაფად ხდება. მე ვთვლი, რომ გარდა იმისა, რომ ზოგადად სტრატეგია უნდა შეიმუშაოს სახელმწიფომ, ყველა ეკონომიკური მედია, საქმიანი მედიების მიმართულებით და აგრომედიის მიმართულებით, ამის გარდა რა წეღან თქვი, ნებისმიერ პროექტზე, რომელიც შემოდის რამდენიმე მილიონი ქვეყანაში სოფლისა და სოფლის მეურნეობის განვითარებისთვის, თან უნდა ახდეს სეგმენტი მედია განვითარების რამდენიმე პროცენტი, რომელიც განაწილდება სამართლიანად და როგორც წეღან თქვი, მე მირჩევნია მაგალითად თქვენნაირი ადამიანი ხელმძღვანელობდეს მედია ჯგუფს, რომელიცაც საზოგადოება პატივს სცემს, ამ საქმეში ჩახედულია და სოფლის მეურნეობაში და სოფელში კიდე ისე ბევრი არ არის თქვენსავე ამ ქვეყანაში. შედეგად სწორი სტრატეგია განისაზღვრება და ფული მოიტანს შედეგს. ფულმაც შედეგი უნდა მოიტანოს, სხვანაირად არ გამოდის. არა, გვაქვს ჩვენი მხოლოდ ბიუჯეტი, რომ არასწორად ვაკეთოთ დანახარჯები. ეს უმნიშვნელოვანესია, რომ ჩვენ ვიყოთ აი მაქსიმალურად რაციონალურები ამ ნაწილში და ყველა ფულს მართლა ფასი დავადოთ. ხშირად არის ხოლმე ესეთი მომენტები, თქვენ მიკვლევადობა რო ახსენეთ, რომ უნდა კონდეს თქვა ტექნოლოგიაში, ხლა ზოგიერთებს ეს მიკვლევადობა აშინებს, იმიტომ რომ რაღაც ჩანაწერებია, რაღაც ტექნოლოგიაზეა საუბრიკით. ხალხო, თქვენ კარგად თქვით, რომ მე როცა მეცოდინება, რომ აი ამ კაცის მოყვანილია ეს და ეს მომწონს, ხო, მე ამას ძებნას დაუწყებ და ზუსტად ეს მომენტია, როდესაც თქვენ გაქვთ საშუალება მიკვლევადობაში, თქვენი მიდგომა, თქვენი ტექნოლოგია, რა თქმა უნდა, სპეციალისტებთან ერთად გააზრებული, ჩამოაყალიბოთ და შექმნათ პროდუქტი, რომელიც იქნება სუფთა გემონური თვისებებით. ეს არის მომავალი, ამან უნდა გადაარჩინოს ნორმალური ფერმერები საქართველოში, თქვათ იმ კონკურენციას, რომელიც უარგისი იმპორტით შემოდის და ფასში ჭიდაობს მუდმივად, ხო? ხალხი ნენელა მიხვდა, რომ შეიძლება იმპორტი შედარებით იაფი იყოს, მაგრამ მაინც ქართულს ეძებს ხოლმე, ხო? არჩევენ ახლა ვიღაცას კიტრი რო უნდა ან პამიდორი, პირველ რიგში ათვარიელებს ეგ და კითხულობს, ხალხს რო ყიდულობს, იძახის რომ ქართული არა გაქვთ. ეს გამოსაყენებელია. ჩვენი ოპონენტები ამ ნაწილში პირიქით იძახიან, რომ აუ საქართველოში მიშვებულია ეგისო და იქ უფრო კონტროლის ქვეშ არის ვიდრე საქართველოში და აი ახლა არის ზუსტად ის მომენტი, რომ ჩვენ შევდივართ მაგ ვალდებულებებში, რომ მიკვლევადობა და ტექნოლოგია ქონდეს და უნდა გადავტეხოთ ეს სიტუაცია და საქართველოში ყველა უნდა დარწმუნდეს ერთხელ და სამუდამოდ, რომ საქართველოში მოყვანილი პროდუქტი გაცილებით უკეთესი უნდა იყოს და არის ვიდრე იმპორტირებული პროდუქტი. იმიტომ ამ მოცემულობაში ვართ. ეხლა არავინ დაიწყებს ახალი ხელშეკრულებების გადახედვას, ვიღაცების ჩაკეტვას, ვიღაცების ისევ ფერმერების ამოსაწევია ეს თემა. ეს ყველაფერი ჩემო ძვირფასებო კიდევ და კიდევ უბრუნდები თემას, რაც ვენა ბატონმა მალხაზმა შევეცადა და იმ 50 წუთის განმავლობაში გაგვეშალა. ქვეყანას ჭირდება დიდი საინფორმაციო, ასე ვთქვათ, ველი, დიდი ცოდნის ბანკი. თუ ჩვენ საუბრობთ მომავალზე, თუ ჩვენ საუბრობთ სიახლეებზე, მე მესმის და თქვენც იცით, რომ ძალიან ბევრი ადამიანი ვერ ფლობს ამ ინფორმაციას, ვეღარ ეუფლება ამ ცოდნას, მაგრამ დამირწმუნეთ, რომ ძალიან ბევრ ადამიანს მე ვიცნობ, ახალგაზრდასაც და ასაკოვან ადამიანსაც, რომელსაც გულით და სულით უნდა რომ სიახლეებზე კონდეს წდომა, ახალი აკეთოს, შემოდის ამ პროცესში. ამიტომ ამას ხელშეწყობა ჭირდება. აღარ ვიძახეთ ახლა ჩვენ რომ რაღაცა დიდი სტრატეგია, დიდი მთავარი მიდგომები ხშირად ვამბობ ხოლმე, ესე ვთქვათ, მაკროეკონომიკური ქუდი როგორ უნდა ეხუროს ამ პროცესს. ეს სხვა თემაა. ჩვენ ახლა ლაპარაკობთ იმ ლოკალურ აუცილებლობაზე, რაც ინფორმაციულ უზრუნველყოფას ეხება, რომ აუცილებელია და უმნიშვნელოვანესია, რომ ფერმერული საზოგადოება, აკადემიური საზოგადოებაც, სპეციალისტებიც, ექსპერტებიც, ვინც ამ სფეროში მუშაობს, მუდმივად იღებდეს ახალ ინფორმაციას და კიდევ ერთხელ მიმართა სამინისტროს ხელმძღვანელობას, რომ აუცილებლად ამ კუთხით უნდა დაფიქრდნენ და არა ვთქვათ რაღაცა მათ უწყებაში ან რაღაცა ჯგუფებში მოხდეს გარკვეული მხარდაჭერა, რეიტინგების მიხედვით უნდა მოხდეს. ვინც არის პოპულარული, ვისაც აქვს ყურება,
მე მაში რა ქვია მათ გაზეთში რომ დამეპეჭდა პირობითად რაღაცა ახალი სიახლეები და სტრატეგია შეიძლება და 100 ნახვა ქონოდა, მაგრამ აგერი სტრატეგია ბატონიშოთა ჟურნალში რომ დაიბეჭდა 5000 ნახვას გადაცდა, ხო? რატო? დავწუნდი კიდევ ერთხელ მე იმაში, რომ თქვენს პორტალს, ბატონიშოთას პორტალს, ამას სულ ყველაფერს მკითხველი ყავს. აინტერესებს ამ ხალხს. ამიტომ მოდით ყველა ერთად ხელი შევუწყოთ, ყველა ერთად ხმა ამოვიღოთ და პირველ რიგში ჩვენ არა იმდენად უცხებრივი მხარდაჭერა გვჭირდება, ჩვენ გვჭირდება საზოგადოების მხარდაჭერა, ფერმერული საზოგადოების მხარდაჭერა და ზოგადად საზოგადოების მხარდაჭერა. ეს არ არის ის სფერო, რომ 20 კაც ეხება. საერთოდ ყველას გვეხება. რაღაცას თუ არ ვაწარმოებთ, მივირთმევთ ჩვენ ამ პროდუქციას, ხო? აბსოლუტურად, აი თოთო ბავშვიდან დამთავრებული ყველაზე უხუცეს. სულ ყველას გვეხება ეს თემა. ამიტომ ვიყოთ უფრო აქტიურები და არ მივცეთ საშუალება იმ ადამიანებს, რომლებიც უნდა აკეთებდნენ ამ საქმეს, აკეთონ ცუდად, არასწორად, რაღაცა ხელი მოითბონ ისევ საზოგადოების ხარჯზე და ისევ სახელმწიფო, ასე ვთქვათ, ბიუჯეტის ხარჯზე. დიდი მადლობა, გემშვიდობებით ამით. დიდი მადლობა.